დღეს მოინახულეთ ზემო აჭარაში ხულო ზარზმის 47 კილომეტრიანი მონაკვეთის არეაბილიტაციო სარეკონსტრუქციო სამუშაოები, სადაც ჩვენ შევძელით და 2023 წელს 21 კილომეტრიანი მონაკვეთი დავასრულეთ და ასფალტო-ბეტონის საფარი მოვაწყვეთ. ასევე აქტიურად მიმდინარეობს დარჩენილ 26 კილომეტრიან მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები, როგორც მეწყრულ მონაკვეთებზე, ასევე თვითონ საფარის მიწის სამუშაოებზე. მიმდინარე წელს სრულად იქნება დასრულებული ასფალტო-ბეტონის საფარის სამუშაოები, ხოლო აღნიშნული პროექტის დასრულების შემდეგ მოგვარებული იქნება ის პრობლემა, რომელიც ახლა ზემო აჭარას, კერძოდ გორდეძისა და ბეშუმის საკურორტო ზონებს და ადგილობრივ მოსახლეობას, და ამ პროექტის დასრულების შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობა, ტურისტები, საკურორტო ზონის მომხმარებლები ისარგებლებენ უსაფრთხო და კომფორტული გზით. დღეს მოინახულეთ ხულო ზარზმის მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოები, რომელიც აქტიური ტემპით მიმდინარეობს. პროექტი სიგრძე შეადგენს 47 კილომეტრს. გასულ წელს ჩვენ შევძელით, რომ ხულოს მხრიდან 5 კილომეტრი, ხოლო ზარზმის მხრიდან 16 კილომეტრი მონაკვეთი დაგვესრულებინა. სამუშაოები აქტიურ ტემპში მიმდინარეობს. უნდა აღინიშნოს, რომ მინდანაც წელს დაგეგმილია მეწყრულ მონაკვეთების ძირითადი ნაწილის დასრულება, ხოლო სატრანსპორტო დარჩენილი ნაწილის სრულად დამთავრება. აქტიურად მიმდინარეობს ბათუმი ახალციხის გზის მშენებლობა, ხულო ზარზმის მონაკვეთი. 4 ახალი კომპანია მუშაობს, ძალიან აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, მობილიზებულია ყველა საჭირო ტექნიკა და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე შედეგი გვექნება და აღნიშნულ მონაკვეთზე გავვლით უკვე ასფალტირებულზე, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ზოგადად რეგიონისთვის. ამდენს მანდილზე, როცა ვერ ხერხდებოდა ამ გზის, რომელსაც ძალიან დიდი დატვირთვა აქვს, მოვლა, შენახვა და შენებლობა უკვე იმედი მეცათ და ძალიან თბილად მიგვიღო მოსახლეობამ და ადეკვატურ ზღებულობენ ჩვენი მხრიდანაც. კარგი ფაქტია და ჩვენც მონდომებული ვართ, რომ ადგილობრივება იმუშაოს.